კლასიკური მუსიკის ევროვიზიაზე საქართველოს ლიზი რამიშვილი წარადგენს. კონკურსის შეჩერჩევი ეტაპის დასკვნითი ტური გუშინ მოეწყო და 14 წლის მუსიკოსმა ედუარდ ლალოს კონცერტი ჩელოსა და ორკესტრისთვის შეასრულა. ფინალში 6 კონკურსანტი იღებდა მონაწილეობას და მათგან საუკეთესო 6 კაციანმა ჟიურიმ გამოავლინა. კონკურსანტებმა თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად 15 წუთიანი კომპოზიციები შეასრულეს ვატო კახიძის დირიჟორობით. კლასიკური მუსიკის ევროვიზიას წელს ვენაომას პინძლებს და მასში 20 ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას. საქართველოს წელს პირველად იღებს კონკურსში მონაწილეობას ვენაში ლიზი რამიშვილი 11 მაისს გაემგზავრება გუშინდელ საღამოს ჯანსუღ კახეთის სახელობის სახელმწიფო ეროვნულ მუსიკალურ ცენტრმა. შემიძლია სიტყვებით გადმოსცე ჩემი ემოციები. იქ ყველაფერს შევსები, რომ კარგად წარმოვაჩინო საქართველო და იმედი მაქვს, რომ იქაც ყველაფერი კარგად იქნება. გაიმარჯვა მართლაც ბრწყინვალე პატარა მუსიკოსმა ლიზი რამიშვილმა, ვინც გახავთ მოწაფე ქალბატონი თამარ გაბარაშვილის. ლიზი არის 14 წლის და მას ეყოლება როგორ გითხრათ, მილიონობით მაყურებელი ვენაში წარადგენს თავის ქვეყანას და მინდა მას უსურვო საუკეთესო. ცოტათ ერთნაირი როლი შევასრულე 6-ივესთვის, იმიტომ რომ აკომპანიმენტს უკეთებდი მე და ორკესტრი. 6-ივე ნიჭიერი ბავშვია. ნუ ჟიურიმ გადაწყვიტა, რომ საქართველოს წარადგენს ლიზი რამიშვილი და მე ვთვლი, რომ ის სავსებით იმსახურებს ამას.